თუ არ გინახავს სიღნაღი ძველი ქალაქი მთაზე, ნუ იტყვი, იცნობ კახეთის დიდებულ სილამაზეს. თუ გალავანთან არასდროს არ ჩაგიმუხლავს და აღდენს სიოდ არ შემოგხვევი ალაზნის სუნთქვა ლაღი. თუ არ გინახავს გომბორზე ღრუბლების ბაირაღი, ნუ იტყვი, ჩვენი მთაბარი არის ოცნების ბაღი. სიღნაღის ახლოს წისქვილში არ დაგათენდა თუ კი არ გაიღვიძე გომბორზე მზის ცეცხლისფერი ბუკით, არ შეგჭახჭახა ხოხობმა, არ შეგეფეთა შურთხი, ნუ იტყვი, სულ სხვა შუქია ჩემი სამშობლო შუქი. თუ არ გინახავს ბურჯები დათოფილ და დაისრული, თუ არ გიგრძვნია წინაპრის გაუტეხელი სული, აივნებ ჩაწმულ ქუჩებში ღვინის და მთრიმლის სუნი, ნუ იტყვი, რომ შენ კახეთის ნახე მშვენება სრული. თუ არ გინახავს ნახმლევი მთებზე პატარა კახის სიღნაღის ირგვლივ ველებზე, ზვრებს შესეული ხალხის არა ჯიშვილის აკვანი და ფიროსმანი სახლი, სად მოისმენდი გარდასულ დღეთა შორეულ ძახილს შემოდგომაზე ჰაერი ბადაგნარევი ტკბილი კავკასიონის ზაფხულშიც თოვლის ქათქათა ფთილით და მის გადმოსწრივ ტაძრები შეთეთრებული კირით. თუ არ გინახავს რა ნახე კახეთში გასაკვირი, ყველგან უხვი და კარგია ქართული მზე და მიწა, მაგრამ თუ დღემდე ვერ ნახე პირიმზი ალაზნისა, არ მოგწვდა შუქი სიღნაღის კახეთის დედოფლისა, მაშ ერთი სხივი დაგაკლდა დიდი ქართული მზისა. თუ არ გინახავს სიღნაღი ძველი ქალაქი მთაზე, ნუ იტყვი, იცნობ კახეთის დიდებულ სილამაზეს.